მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ ქონდეთ წვდომა ჩემს არხთან, პირდაპირ ჩართვებთან, ჩეთთან და ასე შემდეგ. რა შეეხება ჩვენს დღევანდელ ტაროს გაშლას, ოშოძენ ტარო გაიშლება, თქვენ წინაშე არის ოშოძენ ტარო, და ვისაუბრებ ასე თემაზე: მიმდინარე ურთიერთობა. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს მიმდინარე ურთიერთობას. ოშოძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული ხუთი შეკითხვა. ესე იგი, მიმდინარე ურთიერთობა გვაინტერესებს ჩვენ. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენს თავს ამ ურთიერთობაში? მეორე შეკითხვა იქნება: როგორ ხედავთ თქვენს პარტნიორს? მესამე შეკითხვა: რამ დაგაახლოვათ თავიდან? მეოთხე: რაზე დგას თქვენი ურთიერთობა, რა აკავებს ამ ურთიერთობას? მეხუთე: რა ელოდება მომავალში თქვენს ურთიერთობას? მიაპყარით ყურადღება დასტას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მოусმინეთ, მიყურეთ. შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენზე იყოს. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება, რამდენადაც ის არის საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის სიტუაციასაც მიესადაგება, ვის სიტუაციასთანაც ყველაზე მეტად ახლოს იქნება, აი, მისთვის იქნება ეს გაშლა. ამას ქვია რეზონირება, მასზე რეზონირდება. ესე იგი, როგორ ხედავთ თქვენს თავს ამ ურთიერთობაში? პირველი. მეორე: როგორ ხედავთ თქვენს პარტნიორს? მესამე: რამ დაგაახლოვათ თავიდან? მეოთხე: რაზე დგას თქვენი ურთიერთობა, რა აკავებს? და მეხუთე: რა ელოდება მომავალში თქვენს ურთიერთობას? აი ესე. აი ნახეთ, ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. ესე იგი, პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენს თავს ამ ურთიერთობაში? ძალიან ბედნიერად, ძალიან გმაყოფილად. სულის ზეიმი გაქვთ, სულის და სხეულის ზეიმი. ეს არის დაკავშირებული ემოციებთან, მაგრამ ეს ემოციები ხან მღელვარია, ხან დამშვიდებული. ნუ ბუნებრივია, ხა ყოველთვის მშვიდი და დაწყნარებული ცხოვრება სად არის? ეს ურთიერთობა თქვენ გაღელვებთ, ხან ისე გაღელვებთ, რომ ნერვიულობთ კიდევაც, ხან ძალიან ბედნიერი და მშვიდი ხართ. ამღარებთ იმედებს ამ ურთიერთობაზე. არის დიდი ენერგიები, დიდი ხალისი. ნახოთ შემდეგ მეორე ნახოთ: როგორ ხედავთ თქვენს პარტნიორს? ეს არის კარმული ურთიერთობა, პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში შემოვიდა რაღაცების იმისათვის, რომ რაღაცა თქვენ რაღაცა დაინახოთ. გესმით? ეს არის კარმული გაკვეთილი, სამყაროს მიერ გაკვეთილი და გამოცდა. პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოვიდა, არ არის ეს ბოლომდე მშვიდობიანი ურთიერთობა, არის ტკივილიანი ურთიერთობა და ცოტა არ იყოს დამძიმებული, მძიმე პიროვნება. და თქვენ ხართ, აი რო იყო, ყურებამდე შეყვარებული. თუ გამოხვალთ თქვენ, აი ამ თქვენი, იცით რისგან, აი ძალიან
ძალიან უღმავდებით ყველაფერს, აი ცოტა არ იყოს მოძველებული, რაღაცა წარსულიდან მოყვებათ თქვენ კიდევ რაღაცა კომპლექსები წარსულიდან და განთავისუფლდით აი ამ წარსულის მოგონებებიდან, ამ წარსულის ჩარჩოებიდან. თითქოს აღზრდაშიც არის რაღაცა დაშვებული შეცდომა და რაღაცა შებოჭილობები გაქვთ. განთავისუფლდით, განთავისუფლდით. ეს არ ხართ თქვენ. თქვენ რომ გონიათ თქვენი თავი, რომ ის ხართ, არ ხართ სინამდვილეში, თქვენ ხართ სულ სხვა პიროვნება და ეს სხვა პიროვნება, ეს თქვენი მეორე მე, არის შებოჭილი, მომწყვდეული, დამწყვდეული ყავთ და თქვენ აუცილებლად უნდა განთავისუფლდეთ. უნდა განთავისუფლოთ აი ეს მეორე მე, აუცილებლად. ეს არის კარმული ურთიერთობა, როგორც გითხარით და დაგანახებთ თქვენ რაღაც აი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს, ძალიან ღირებულს თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ აბა რა შეიძლება იყოს ის, რასაც თქვენ დაინახავთ ამ ურთიერთობიდან. ჯერ პირველ რიგში თქვენ დაინახავთ თუ რა არის საჭირო ნამდვილი ურთიერთობისთვის. და აგრეთვე თქვენ დაინახავთ ამ ურთიერთობიდან კიდევ ისეთ რაღაცას, რაც თქვენ ცოტა იყოს არ გესიამოვნებათ. ეხლა არ დავაკონკრეტებ ამას. შემდეგ ეს არის მეორე, მესამე ვნახოთ ეხლა, მესამე. რამ დაგაახლოვათ თავიდან? რამ დაგაახლოვათ? თავიდან თქვენ დაგაახლოვათ იცით რა? თქვენ საერთოდ შვიდი ადამიანი ხართ, მოკრძალებული ადამიანი ხართ, როგორც ეთყობა მე, ეს არის ქალბატონის თვის უფრო ეს გაშლა, ქალბატონს ეკუთვნის. თქვენ დაგაახლოვათ და დაგაინტერესებთ ამ პიროვნების თავისუფლებამ, ამ პიროვნების მიამბოხეს სულმა, ამ პიროვნების ვაჟკაცურმა ბუნებამ და გამბედაობამ, რაც თქვენ გაკლიათ. აი ეს გამბედაობაც გაკლიათ, ეს თავისუფლებაც გაკლიათ, რაღაცა შინაგანი შებოჭილობა გაქვთ, რაც გამოჩნდა აი აქაც. აი აქაც. აი აქ. შებოჭილობა. შემდეგ მეოთხე ვნახოთ, აბა მეოთხე. მეოთხე, რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? რა აკავებს? რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? კომპრომისი. კომპრომისი ჩემოკარგო, თქვენ უთმობთ და უთმობთ, დათმობაზე მიდიხართ სულ შეგნებულად. თქვენ გიყვართ ეს პიროვნება, მოდით ნახოთ აბა თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენ აი ნახეთ, თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი მფარველი ანგელოზები, ანგელოზი გეუბნებათ, რომ დაეხსენი ამ პიროვნებას, ამ წამოდი, მომყევი მე. მე გაგიყვან სინათლეზე, მაგრამ არა, თქვენ ჩერდებით და მაინც იყურებით ამ პიროვნებისკენ. რატომ იცით? იმიტომ, რომ ეს არის კარმული ურთიერთობა. თქვენ ამ ურთიერთობიდან უნდა დაინახოთ რაღაცა თქვენი ცხოვრებისთვის, რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ურთიერთობა თქვენთვის არის ძალიან ძვირფასი გაკვეთილი თქვენი სულის განვითარებისთვის. მეხუთე. რა ელოდება მომავალში თქვენს ურთიერთობას? თქვენს ურთიერთობას. თქვენთვის ეს ურთიერთობა იქნება, როგორც გითხარით, ახალი ხედვა, დაგანახებთ ახალ რაღაცას და აი თითქოს რაღაც როგორც ბავშვს აეხილება თვალები და ახლებურად რომ დაინახავს ყველაფერს, ხომ? აი ისე დაინახავთ თქვენს ბევრამეს სხვანაირად, რასაც ადრე ხედავდით და ეხლა ხედავთ, საერთოდ რადიკალურად იქნება განსხვავებული და ამას თქვენს შეამჩნევთ. იგივე საკითხი, იგივე თემა, ადრე რომ სხვანაირად უყურებდი და სხვანაირად აღიქვამდით, ეხლა აი ამ ურთიერთობის მერე უკვე სხვანაირად შეხედავ და სხვანაირად აღიქვამთ. და მაინც რა ელოდება თქვენს მომავალს? თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა ვნახოთ აბა, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, იცით, თქვენ აკავებთ ამ ურთიერთობას, თქვენი გრძნობები, თქვენი ინტერესი ამ ურთიერთობის მიმართ, თორემ თვითონ ეს პიროვნება არის თავისუფლების მოყარე და ვერიტანს ვერანაირ შებოჭილობას და მით უმეტეს ოჯახის ბორკილს, რამდენად აიტანს ეს კიდევ საკითხავია. მოდით აბა როგორ ხედავს ოშო ცენტარო ამ პიროვნებას ოჯახში. ოჯახში ეს პიროვნება ვერ გაძლებს.
ვერ გაძლებს. Ის აუცილებლად წავა, ისევ სამოგზაუროთ, აუცილებლად განაგრძობს გზას და თქვენ გაწყობთ ესეთი ურთიერთობა, რომ თან თქვენთან იყოს და თან დადიოდეს აქეთ იქით საძებარზე, ხომ არ გაწყობთ. Ამიტომ ეს გაითვალისწინეთ, ჩემო კარგო, ვისთან გაქვთ ურთიერთობა, თუმცა ცუდი პიროვნება ნამდვილად არ არის. Ცუდი პიროვნება არ არის. Ეს არის, როგორც გითხარით, კარმული ურთიერთობა და თქვენი სულიერი განვითარებისთვის არის აი ეს პიროვნება თქვენთან ცხოვრებაში. აი ესეთი არის პირველი ვარიანტი. ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი, რას გვეტყვის. მეორე ვარიანტი. მიაპყარეთ ყურადღება მეორე ვარიანტისთვის. თქვენ წინაშე აუშო ძენ ტარო და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, მიმდინარე ურთიერთობა. კარგით. პირველი. როგორ ხედავთ თქვენს თავს ამ ურთიერთობაში? მეორე. როგორ ხედავთ თქვენს პარტნიორს? მესამე. რამდა გაახლოვათ თავიდან? მეოთხე. რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? რა აკავებს? მეხუთე. რა ელოდება თქვენს კონს ურთიერთობას მომავალში, ანუ პერსპექტივა. პერსპექტივა. აი ესე გამოიყურება ჩვენი ეს მეორე ვარიანტი იგივე სქემით და დავიწყოთ პირველი. როგორ ხედავთ თქვენს თავს ამ ურთიერთობაში? თქვენს თავს ამ ურთიერთობაში ხედავთ თქვენი პარტნიორიდან სიცივეს გრძნობთ და აი ეს სიცივე თქვენ ძალიან გიკლავთ გულს. ნახოთ თქვენი გრძნობები ამ პარტნიორის მიმართ. ამ პარტნიორის მიმართ თქვენ არ იცით, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, გიტრიალებთ ათასნაირი უარყოფითი და ნეგატიური აზრები თქვენი პარტნიორის მიმართ, როი თქვენ ეჭვიანობთ. აი ამ ემოციებში ხართ ჩაძირული და იცით, აი ვერ გამოდიხართ, იმიტომ რომ აი გინდათ, რომ ისეთი იყოს, როგორიც გინდათ და არ არის ისეთი, როგორიც გინდათ. აბა ვნახოთ მესამე. რამ დაგაახლოვათ თავიდან? თავიდან დაგაახლოვათ ძალიან ისეთმა კარგმა სიტუაციამ, სადაც ორივენი ძალიან შარმიანები იყავით, ძალიან სიყვარულით სავსეები იყავით და ძალიან მოგწონდათ ერთმანეთი. ეს იყო რაღაცა მომენტი, შეიძლება ამაზე იმოქმედა პლანეტებმაც, პლანეტების განლაგებამ, შეიძლება ამაზე იმოქმედა თქვენმა იმ წუთიერმა სულიერმა განწყობამაც და ბევრმა რამემ, იცით, აი ფიზიკურმა ალტოვამ და ასე შემდეგ. აი მეოთხე, რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? რა აკავებს? რაზე დგას თქვენი ურთიერთობა? თქვენი ურთიერთობა დგას, ჩემო კარგო, სიჩუმეზე. რას ნიშნავს ახლა ეს? თქვენ ბევრ ამეს ამჩნევთ, შეიძლება ისიც, მაგრამ ორივე ხართ ჩუმად. იმიტომ რომ თქვენთვის ალბათ ეს ურთიერთობა უფრო ძვირფასია, ვიდრე ამ ურთიერთობის გაფუჭება და ყაყანი და კამათი. როგორც ზოგიერთი წყვილები არიან, ისე არ კამათობთ. ხართ მდუმარეთ, ხართ ჩუმად და ღებულობთ თქვენ თავს ისეთებს, როგორებიც ხართ. მოკლედ, აი ასე. ასე ხართ თქვენ ორივე. ორივეს გაქვთ ეს სიბრძნე ნამდვილად. აბა ვნახოთ მისი გრძნობები, ხა არც ერთხელ არ შევკითხვივარ დაროს. მისი გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, იცით როგორ არის? დღევანდელი დღით ცხოვრობს ეს პიროვნება, არც ჩქარობს, არც არაფერი. აი არის ესე ჩვეულებრივად მიყვება თავის ცხოვრების დინებას. იქნება გრძნობები, იქნება წავა. აი ნაკლებად ადარდებს ეს.
და ძალიან დაურეთ, ძალიან ნელა მიმდინარეობს მასთან ერთად თქვენი ცხოვრება. Და გარკვეულწილად ეს მისი დამსახურებაც არის. ისანელებს თქვენს ცხოვრებას. Აბა ვნახოთ, თქვენი კმაყოფილება ამ ურთიერთობიდან. Თქვენი კმაყოფილება კი არა და ყოველმხრივ არა, მაგრამ რაღაცა გარკვეულწილად დიდად უკმაყოფილო ხართ, აი ამ უკმაყოფილების გრძნობას, ხო? თქვენ იხშობთ თქვენს თავში. არ გინდათ ამ პიროვნების დაკარგვა. Კარგით, აქვე გარჩნდა შეკითხვა. Როგორ ხედავს ოშო ზენტარო აი ამ საკითხს, რომ თქვენ არ გინდათ ამ პიროვნების დაკარგვა, თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. ჩემო კარგო, ეს პიროვნება, აი თუნდაც დაინახოთ, თუნდაც გვერდით გედგა, თუნდაც ხელით შეეხოთ, თქვენ ეს გაბედნიერებთ. გესმით? თქვენ ეს გავსებთ, გაბედნიერებთ. მისი ხმა, მისი ლაპარაკი, მისი გამოხედვა, მასთან ერთად ყოფნა, აი არ ვიცი, პირდაპირ ისე მოქმედებს თქვენზე, შეიძლება ენერგეტიკულად, ენერგოინფორმაციული ველი. Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. ენერგოინფორმაციული ველი კარმულად, რამდენად შეესაბამებით ერთმანეთს. აბა ვნახოთ. არა, ჩემო კარგო, ამ პიროვნებასთან ურთიერთობას თქვენთვის მოაქვს ფიქრები, ცრემლი, დეპრესია, განცდები და იცით როგორია, თქვენ თითქოს რაღაცა სიამოვნებთ კიდევაც ეს განცდები, იმიტომ რომ რაც უფრო განცდებში ხართ, მისგან უფრო მეტად გიყვარდებათ. Ну არიან ასეთი ტიპები, ადამიანების ტიპები არიან ასე, კაციც და ქალიც, რომ რაც უფრო ამწარვის მაგათ პარტნიორი, უფრო უყვარდებათ. ეს არ ვიცი, სადომაზოხიზმია თუ რა არის, არ ვიცი. უფრო ინტერესში ვარდებიან და ასე შემდეგ. შემდეგ მეორე, როგორ ხედავთ თქვენს პარტნიორს ხედავთ, ჩემო კარგო, ასეთნაირად? აბა ვნახოთ. თქვენს პარტნიორს აი ძალიან კარგად ხედავთ, როგორც სულიერ დონეზე, ასევე ფიზიკურად. აი ყველაფერს აცნობიერებთ აბსოლუტურად ხუთიანზე. Да ძალიან კარგად იცით, ვისთანაც გაქვთ საქმე, მაგრამ ისეთი როგორიც არის, ხო, ისეთი გიყვართ. მეხუთე, რა ელოდება მომავალში თქვენს ურთიერთობას რა ელოდება? თქვენ რომელიც აი დღესდღეობით იმყოფებით ძილღვი ძილში და რომელიც წინ ვერ იყურება და რომელიც ჯერ კიდევ ვერაცნობიერებს თუ საით მიდის თქვენი ურთიერთობა, ну харт ай ასეთნაირად მართლაც ვეთ თქვენ ძილღვიძილში და ბურანში, მაგრამ თქვენი ეს გაღვიძება გარდაუვალია და აი ნახეთ თქვენ გელოდებათ განთავისუფლება ამ ტკივილიანი ურთიერთობისაგან და ვნახოთ ეს პიროვნება როგორ დგას თქვენს მიმართ. ეს პიროვნება თქვენს მიმართ დგას ძალიან კარგად და აი თქვენი სიმშვიდეც ამასთან არის დაკავშირებული. თქვენი ურთიერთობა, ესე იგი, როგორც თქვი, აქ ფიქრები, ღრმა ფიქრები, რაღაც სინანული, მაგრამ თან კიდევ ბედნიერება ამასთან ერთად, დათრგუნულობა თქვენი, იმიტომ რომ ვერ ამბობთ ვერაფერს და ასე შემდეგ, მაგრამ ამ პიროვნების გარდაქმნა ჩანს რაღაცნაირად, ამ პიროვნების შეცვლა თქვენს მიმართ. დიდება უფალს რაჯობია, ამას ლოცვის ძალა დიდია და შეიძლება ლოცვამ უშველოს ამ პიროვნების ოიტყვიან, აი შემოტრიალებას თქვენს მხარეს. და მოდით ვნახოთ ეხლა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. იცით, რაღაცა პერიოდი იქნებით ერთად, ჩანს თქვენი ფეხბძიმობა, ეს არის ქალბატონის გაშლა, როგორც ხვდებით. ეს არის ჩანს თქვენი ფეხბძიმობა, მაგრამ ამავე დროს თქვენი მარტოობა. და აი ეს ძალიან არ მომეწონა ახლა ამ ხრივ. ფეხბძიმობა კი როგორ არ ანგელოზი დაიბადება, ჩემო კარგო, და ღმერთმა გამრავლოთ, მაგრამ
მეუღლეც ხომ გინდათ, გვერდით ყავდეთ. რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს. აბა რამდენად ჩანს თქვენს გვერდით მეუღლე? მეუღლე. აი ეს სფერო, ეს ოჯახის ინსტიტუტი თქვენს შემთხვევაში ცოტა რაღაც ვერ ჩანს კარგად, რაღაც აი ამ მხრივ არის რაღაც ენერგოინფორმაციულ დონეზე სამუშაო ველი, რომელიც არის დაკავშირებული ოჯახთან, დაკავშირებული დაწყვილებასთან, არის გასასუფთავებელი. ლოცვები, ლოცვები და სამთლის ალი. აგრეთვე მედიტაციები ამ ყველაფერს დარეგულირებს. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი ჩემოკარგო ლოცვის ზალა არის დიდი და სიყვარულსაც ეშველება და ყველაფერს. ლოცვა ისეთი, ლოცვა შეიცავს ისეთ სიტყვებს, როცა გულით ლოცულობს ადამიანი, რომ ველგან წვდება ყველა სიტუაციაში, შეუძლია ადამიანის ცხოვრების შეცვლა, შეუძლია თავისი საკუთარი ცხოვრების შეცვლა, ადამიანის ჯანმრთელობის გაუმჯობესება, კარიერული წინსვლის გაუმჯობესება და ყველა დონეზე. მაგრამ ეს იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი არის რწმენაში და თუ ლოცულობს გულით, თუ ზერელეთ ლოცულობს, ამ სიტყვებს ზალა არ ექნება. ასე რომ იყავით ეკლესიურნი ჩემოკარგებო, ილოცეთ, სამყაროსთან დაახლოვდით და როიტყვენ უფრო მორწმუნენი გახდით, რომ თქვენი ესმოდეს სამყაროს და სამყაროსი გესმოდეთ თქვენ. აი ეს მინდოდა მეთქვა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და დაკლიკეთ, დააწკაპეთ მადლიერებაზე. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს განვითარებისთვის. ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ეს ინფორმაცია არის მოთავსებული ვიდეოს ქვემოთაც. დაიმატეთ Facebook-ის გვერდით, შედით Facebook-ზე და იქიდანაც შეგიძლიათ, მოკლედ აი ვიდეო ზარი შეიძლება განხორციელდეს აი ამ აპლიკაციებით, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთ, აი ტექსტში, WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი, აი ესენი. წინასწარ თქვენს მიერ ჩამოწერილი შეკითხვების საფუძველზე, ძალიან კონკრეტული შეკითხვების საფუძველზე, აი მაგალითად საბუთის შოვნა, საბუთის გამოგზავნა, სამსახურის დაწყება, როგორ ხედავს ტარო. შემდეგ ჩემი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, დედა ჩემის ჯანმრთელობის მდგომარეობა. კიდევ გამგზავრების საკითხი, შეყვარებულის გრძნობები თქვენს მიმართ. აი ასე გესმით კონკრეტულად, აი რაც გაინტერესებს თქვენს გულში, ჩაიხედეთ, რაც გაინტერესებს, აი შეკითხვები ჩამოწერეთ და აი ამ შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას, მომავალ შეხვედრამდე და ღვთისმფარველობა ქონოდეთ.